თანა ნაცვლიშვილი ლელოს საქართველოსთვის არის ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. მოგესალმებით თანა და ცხადია ჩვენი მთავარი თემა არის რუსული კანონი, რომელიც უკვე მეორედ დაბრუნდა პარლამენტში, მიიღებს ალბათ ქართული ოცნების ხელისუფლება. Რას ემსახურება ეს ყველაფერი და თქვენი აზრით რატომ ახლა როცა გამოცდილება უკვე აქვს ხელისუფლებას, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს კანონი და ყველაფერი რუსული მიუღებელია? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ დღეს ამ ქვეყანას ყავს თავად ხელისუფლება, რომელიც არის რუსული და რომელიც რუსეთის სამსახურშია. და სანამ ეს ხელისუფლება იქნება სათავეში, ამ ფორმით, სხვა ფორმით, კანონით, მოქმედებით, პოლიტიკური გეზით, ყველანაირად ისინი შეუქმნიან საფრთხეს საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს და საქართველოს დასავლურ კურსს. ამიტომ ნინოცა, მე სრულად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს პროცესი მიდის ლოგიკური დასასრულისკენ და ხელისუფლებას მოუწევს დათმოს პოზიციები და აღარ იყოს ხელისუფლებაში. შარშან მარტში ჩვენ ყველამ საერთო ბრძოლით თემა საზოგადოებამ შევაჩერეთ რუსული კანონი და ამით გადავარჩინოთ საქართველოს ევროპული კანდიდატის სტატუსი. ახლა ჩვენ უნდა გადავარჩინოთ თვითონ საქართველო როგორც სახელმწიფო და ამის გზა და ფორმა არის ხელისუფლებიდან რუსული ხელისუფლების ჩამოშორება. სანამ ისინი რჩებიან ხელისუფლებაში, ყოველი დღე არის ახალი საფრთხის მომტანი. რას ხედავთ ჩვენ ხო? ივანიშვილი, რომელიც მესამედ შემოbrunდა საჯარო პოლიტიკაში, რა მოიტანა მან? არ მოუტანია მას სამუშაო ადგილები, არ მოუტანია მას გაზრდილი შემწეობები, არ მოუტანია მას რაიმე კონკრეტული ხედვა, როგორ უნდა შეაჩეროს ამ ქვეყანაში იძულებითი ემიგრაცია, როდესაც ასობით ადამიანი ტოვებს ქვეყანას და იხლიჩება ოჯახები და ბავშვები მშობლების გარეშე რჩებიან. არ მოუტანია მას არანაირი განვითარების ხედვა და გეგმა, არც ერთი სიტყვა არ უთქვამს და არანაირი ხედვა არ წარმოუდგენია ნარკოპანდემიასთან მიმართებაში, არა და ჩვენ ვიცით, რასაც ვიგებთ საჯაროდ, ეს ხომ აისბერგის წვერია, უკვე მერამდენი ახალგაზრდა დაიღუპა ამ პანდემიასთან ბრძოლაში, იმიტომ რომ მიტოვებულია ახალგაზრდებიც და მათი ოჯახებიც, მას ჭირდება თანადგომა, დახმარება. რა მოიტანა? მოიტანა რუსული კანონი. არაფერი არ მოიტანა, რასაც ხალხი რუსული კანონი ახლა ამ ყოველთვის რუსული კანონსა კრიტიკა, ისედაც არაკლია საქართველოს ხელისუფლებას. რას ემსახურება? ბევრი მოსაზრება მოვისმინეთ, რომ რაღაცების გადაფარვას, ევროკავშირის კენ მიმავალი გზის საბოლოოდ დახშობას. ამ კითხვაზე პასუხის გაცემაში დღეს დაგვეხმარა პესკოვი, რომელიც დაუყოვნებლივ გამოვიდა 24 საათი არ იყო გასული, რაც ამათ მეორედ დაინიცირეს ეს კანონი და განმარტა, რომ წამოეშველა ქართულ ოცნებას, ზუსტად იგივე გაიმეორა, რასაც ოცნება ლაპარაკობს და საინტერესო ფრაზა ჰქონდა ასევე: ზუსტად ის, რასაც ოცნებავს, უნდა განვუმარტოთო ხალხსო. და ჩვენზე რაც ოპოზიცია საუბრობს, ხალხზე საუბრობს, ანუ პირდაპირ ერევას სუვერენიტეტში და მითითებებს აძლევს ხელისუფლებას, რა როგორ უნდა იმოქმედოს და შემდეგი ნაბიჯები როგორ უნდა გადადგას, რომ გაიტანოს ეს კანონი, ხომ? ანუ პესკოვი, რუსეთის წარმომადგენელი კრემლის. შესაბამისად, ყველა კითხვაზე პასუხი გაცემულია. ჩვენი მთავარი ამოცანა შესაბამისად არის ის, რომ რუსეთის მსახური ხელისუფლება გავისტუმროთ ხელისუფლებიდან და ხალხს მივცეთ შესაძლებლობა, რომ ისეთი ხელისუფლება აირჩიოს, რომელიც ამ ქვეყნის სამსახურში იქნება და რომელიცაც მთავარი იქნება ამის მსახურება. აქ ხედავს ლელო საკუთარ თავს. ჩვენ გახსოვთ, თქვენ გახსოვთ თქვენს მაყურებელს, სულ რამდენიმე თვის წინ ძალიან კონკრეტული გეგმა დავდეთ, 9 პუნქტიანი, რა უნდა გააკეთოს სუვერენულმა სახელმწიფომ, საქართველოს მდგომარეობაში მყოფმა სუვერენულმა სახელმწიფომ, რომ თავი დაიცვას რუსული გავლენებისგან და თავი დაიცვას იმ ახალი საფრთხეებისგან, რომელსაც უკონტროლოდ აქ შემოსული, უვიზოდ და ყოველგვარი კონტროლის გარეშე აქ შემოსული რუსეთის მოქალაქეები, ინფორმაციული ნიაღვარი რუსული პროპაგანდის და ეკონომიკური გავლენები ქმნის, ხო? რომ ქართული მიწა არ უნდა იყიდებოდეს ოკუპანტებზე, რომ უვიზოდ ვერ უნდა შემოდიოდნენ და აქ ბიზნესებს ვერ უნდა აყვავებდნენ რუსულ ბიზნესებს, რომ რუსული პროპაგანდისტული არხები ვერ უნდა ფუნქციონირებდნენ საქართველოში, რომ რუსული ფული და რუსული ფონდები ვერ უნდა ქმნიდნენ აქ ამინს და ამაზე მივიღეთ სასტიკი უარი ქართული ოცნების მხრიდან. ანუ მათ საქართველოს დაცვის აქტს კი არ დაუჭირეს ხარი, რუსეთის ინტერესებს დაუჭირეს ხარი ამ ქვეყანაში. ამაზე მეტი ილუსტრაცია ხომ წარმოუდგენელია? ამიტომ პრობლემის სათავე არის რუსული კანონი, არის გამოვლინება ძალიან მძიმე
ძალიან საშიში ჩვენ უკვე დღეს ვხედავთ განცხადებებს ევროპული სტრუქტურებიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იმიტომ რომ ეს პირველი სერია, რომელიც გავიარეთ, ხომ, არ დარჩა მსოფლიოში არავინ, ვინც არ შეაფასა ეს როგორც ძალიან დამანგრეველი კანონი ამ ქვეყნის მომავლისთვის და ისევ დაატრიალეს თავიდან. ანუ ძაღლის კუდი არ გასწორდება მანამ, სანამ არ ჩამოვაშორებთ რუსულ ხელისუფლებას, ისინი მუდმივად შეეცდებ. დღეს შეფასებები იყო, რომ კაფიოდ ანტიდასავლურია, ცხრანაბიჯს ეწინააღმდეგება, რუსეთის მიმართულებით მიხავს ეს ქვეყანა. თუმცა ხელისუფლებისგან მუდმივად ვხედავთ იმას, რომ ყველაფერს აკეთებენ ამ ცხრანაბიჯის შესრულების საწინააღმდეგოდ. კი, უკან დგამენაბიჯებს, კი ბატონო. და იგივე თუნდაც კოტირება, რომელიც დღეს უკვე რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ მიიღეს გადაწყვეტილება საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა და ასევე სასამართლო საარჩევნო რეფორმაც. ეს ყველაფერი უკვე დარღვეულია ამ ცხრანაბიჯიდან, სამი და უფრო მეტიც შეუსრულებელია უკვე. და ამ ფონზე რუსული კანონი არის თუ არა პირდაპირი უარი დასავლეთისთვის და საქართველოს მოსახლეობისთვისაც იმის ჩვენება, რომ ევროპა არ არის ქართული ოცნების არჩევანი. კი, ეს არის მორიგი მცდელობა ქართული ოცნებისა, რომ საქართველოს ჩაუკეტოს ევროპის ისკენ მიმავალი გზა. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა სამშვიდობოს გავიყვანოთ და გავხადოთ სრულუფლებიანი წევრი ევროკავშირის. ის რეფორმები, აი თქვენ ახსენეთ, და ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმებია, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ სასამართლოს გათავისუფლება, ის რომ ამ ქვეყანას ყავდეს დამოუკიდებელი სამართლიანი სასამართლო, რომლის მიმართაც ნდობა ექნება ყველას, ხო? და ისინი რას ეწინააღმდეგებიან? ეწინააღმდეგებიან მოსამართლეების შემოწმებას, როდესაც არსებობს ძალიან დასაბუთებული ფაქტები, მათ შორის ჟურნალისტური გამოძიები და ხელული მტკიცებულები, ფოტო ვიდეო მასალა არსებობს, რომ ამ ხალხს ქონება აქვს დაგროვილი, რომელსაც სხვა მათივე კოლეგები იმავე ხელფასზე რომ ცხოვრობენ, ვერ აგროვებენ. ეს ხალხი აგროვებს მხოლოდ და ხელისუფლება ამბობს, რომ არ გვინდა მათი შემოწმება. რატომ? იმიტომ რომ თვითონაც ჩართულია ამ კორუფციის და გამდიდრების დანაშაულებრივ სქემაში. ლელოსთვის ეს საკითხი ძალიან პრინციპულია. ერთი, იმიტომ რომ სახელმწიფო ვერანაირად ვერ მიაღწევს, ვერანაირ პროგრესს ვერც ერთი მიმართულებით, ვერც ეკონომიკის, ვერც სოციალური პოლიტიკის, თუ არ იქნა მყარი გამართული სასამართლო. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, ლელოს კაფიო გეგმა არის ის, რომ ამ ქვეყანაში უნდა შევქმნათ ის 200,000 სამუშაო ადგილი, რომელიც ყველა შესაძლებობა ქონდა ქვეყანას რო შექმნილიყო აქამდე, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ეს არ გააკეთა. ამ 200,000 სამუშაო ადგილის შექმნისთვის, 1,000-ლარიანი პენსიისთვის, ახალგაზრდების გარანტირებული დასაქმებისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ფული, რომელიც ეკუთვნის ყველას, ბიუჯეტი მოქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში, ცალკეული ჩინოვნიკების ჯიბეებში არ ილექებოდეს. ამიტომ როგორც სასამართლოა ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ანტიკორუფციული მექანიზმი, რეალური, ჯანსაღი, ძლიერი, რომელიც პირველ რიგში პრევენციას მოახდენს და შემდეგ თუ ვინმე გაბედავს, რომ ჩაერთოს კორუფციულ სქემაში, მოახდენს პასუხისგებაში მიცემას ამ პირის. დღეს ასეთი მექანიზმები არ არის და ევროკავშირი გვეუბნება, რომ მე მზად ვარ დაგეხმარო, ყველაფრით ჩემი კარი ღია. მზად ვარ მოგაშველო უზარმაზარი ფინანსური რესურსი. მზად ვარ მოგაშველო ცოდნა და გამოცდილება, როგორ დაძლიო ის პრობლემები, რომელიც ქვეყანაში არის. მაგრამ მას ერთადერთ რამეს ამბობს, ხო, რომ თქვენი ხალხისთვის, თქვენი მოქალაქეებისთვის შექმენით სახელმწიფო ინსტიტუციები, რომელიც მოქალაქეს დაუბრუნებს განცდას, რომ ის არის დაცული. და ხელისუფლება ამბობს, რომ არა, ის ამას არ გააკეთებს და ნათელია, რომ რუსეთის სახურია ეს ხელისუფლება და არა ამ ქვეყნის მოქალაქეების და ამიტომ აქვს მას ეს პოზიციები. ეხლა ხელისუფლებას, რომელიც კორუფციაზე დგას, უნდა მას დამოუკიდებელი სასამართლო? რა თქმა უნდა, მათთვის მიუღებელია ის გეგმები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. და ისეთ სასამართლოში თუ არ იქნება კლანი, ხელისუფლება დაკარგავს ძალაუფლებას და ეს ნათელია, ხო? მაგრამ აი ეს მინდა ხელისუფლება რომ დაკარგავს ამ ძალაუფლებას, ვინ შეიძენს ამ ძალაუფლებას? ეს ძალაუფლება დაუბრუნდება ხალხს. საქართველოს მოქალაქე გაძლიერდება, როდესაც მის გვერდით იქნება თავისუფალი და სამართლიანი სასამართლო. მაგრამ მათ ძლიერი მოქალაქე არ აინტერესებთ. მათ არ აინტერესებს, აი ჩვენ რატო ვლაპარაკობთ 200,000 სამუშაო ადგილზე, რომელიც მაღალანაზღაურებად სამუშაოს გულისხმობს და არა მას დღეს რაც გვაქვს 500 ლარი რომ აქვს ადამიანებს ხელფასზე და თან ხელისუფლება ეუბნება, რომ იცხოვრე ამ ხელფასზე, მე რა მოხდაო, დასაქმებული ხომ ხარო?
აქ რაშია საქმე მოქალაქე, რომელსაც აქვს სამსახური, რომელსაც აქვს დაცული შრომითი უფლებები, რომელსაც აქვს მაღალი ანაზღაურება, ის არის დამოუკიდებელი მყარად მდგარი მოქალაქე, რომელსაც პოლიტიკურად ხელისუფლება ვერ იქვემდებარებს და ვერ იყენებს მანიპულაციებისთვის. ასეთი მოქალაქეები გვინდა ჩვენ ამ ქვეყანაში, რომ გახსნენ ბევრი, იმიტომ რომ ამას იმსახურებენ ამ ქვეყნის მოქალაქეები. თითოეული ჩვენი მოქალაქე იმსახურებს, რომ თავის სამშობლოში მიეცეს მას შესაძლებლობა თავისი ნიჭი და უნარი გამოიყენოს და არ უწევდეთ ადამიანებს ლეგალური თუ არალეგალური გზებით, საშიში რისკის შემცველი გზებით მათ შორის. მიდიოდნენ სამშობლოდან შორს იმისთვის, რომ ოჯახები გამოკვებონ. იბატონო, და საპროტესტო აქციისთვის საორგანიზაციო საკითხებს უკვე სტუდენტები, ვინც 8-9 მარტის აქციებში ფაქტობრივად მთავარ ძალას წარმოადგენდა, უკვე ემზადებიან. თქვენ რა პოზიცია გაქვთ? ფიქრობთ თუ არა, რომ ეს პროტესტი ახლა საჭიროა? ძალიან მოკლედ და დავასრულოთ. პროტესტი უსამართლობის და სახელმწიფო ინტერესების დაზიანების წინააღმდეგ ყოველთვის საჭიროა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ საზოგადოება სწორად აფასებს მოვლენებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჯგუფში, ყველა ფენაში ძალიან კარგად არის გააზრებული დღეს რა ხდება. ის მავნებლობა, რომელსაც მორიგჯერზე ქართული ოცნება მიზნად ისახავს, და ზუსტად დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ადა პროტესტი ყველაზე უფრო ძაფრი მომენტი და ყველაზე უფრო გადამწყვეტი მომენტი იქნება სწორედ საარჩევნო ყუთთან, როდესაც რუსულ ხელისუფლებას თავის რუსული კანონიანად ხალხი ეტყვის არას. დიდი მადლობა. ანა ნაცვლიშვილს უსმენდით, ლელოს საქართველოსთვის წევრი დეპუტატი იყო ჩვენი სტუმარი.